აქეთო შეთეთრებული მთლიანადეს კედლები ერიშათვლით და შემდგომ ზედაპირული მოხსნის შემდეგ აღმოჩნდა ესე დეკორატიული ორნამენტები. კედლის მხატვრობა ბროწეულის ორნამენტებით დავით აღმაშენებლის გამზირზე შენობის რეაბილიტაციის დროს აღმოაჩინეს. სადარბაზოს კედლებზე მეოცე საუკუნის მხატვრობის ფრაგმენტებს საღებავი მალავდა. ნახატის პირვანდელი სახის აღდგენაზე რესტავრატორები მუშაობენ. აკვოდ ესეთი დამჯდარი ფერია, კარგად გაკეთებული თავის დროზე. არის დიდი დანაკარგი სამწუხაროდ. ესე თქვა, ძალიან დაზიანებული იყო. მოსე შედეგად ბევრი ნაწილი აღარ არის საფუძვლად შენარჩუნებული. რესტავრაციის პროცესში შენობის ბოლო სართულზე მხატვარ რესტავრატორებმა ორ კომპოზიციას მიაკვლიეს. ამდულად მხატვრული კომპოზიცია არის. საფუძვლად სხვა ადგილებში მოხსნილია თუ დაკარგულია თუ ჩარეცხილია ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია რომ ზემოთ სახურავზე ჭერი არ ქონდა თითქმის და ჩამორეცხილი იყო ყველაფერი. დავით აღმაშენებლის გამზირზე მდებარე ისტორიული შენობის სარეაბილიტაციო სამუშაოები პროექტ ახალ თბილისის ფარგლებში მიმდინარეობს. ფონდში აცხადებენ, რომ აღმაშენებლის 26 ნომერში მდებარე სადარბაზოს მხატვრობა ახალი თბილისის რეაბილიტაციის პროცესში პირვანდელი სახით შენარჩუნდება. სადარბაზოები მოგეხსენებათ, იყო სავიზიტო ბარათი თავისებური ძველი თბილისის სახლებისთვის. ეს ყველაფერი იყო მთლიანი არქიტექტურული ანსამბლის ნაწილი. და ჩვენ სამუშაოების წარმოებისას დიდი ყურადღება ექცევა ასეთი დეტალების აღმოჩენას, გამოვლენას და მათ რეაბილიტაციას, რესტავრაციას. ტერიტორიაზე სულ 48 შენობა მდებარეობს. 38 კი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს და უნიკალურ მხატვრულ კომპოზიციებს ინახავს.